Ქუთაისელი მკლავ ჭიდელების კიდევ ერთი წარმატება ევროპის ჩემპიონატზე. საქართველოს ეროვნულმა ნაკრებმა ახალგაზრდულში გუნდური პირველი ადგილი, პარამკლავჭიდში პირველი და უფრო სასაკში მეორე ადგილი დაიკავა. ამ წარმატებაში კი დიდი წვლილი სწორედ ქუთაისელმა სპორტსმენებმა შეიტანეს. საბერძნეთში გამართულ ჩემპიონატზე 4 ქუთაისელმა პარამკლავჭიდელმა მოიპოვა წარმატება. ვახტანგ ახობაძემ და ბექა ცაგარეიშვილმა ვერცხლის მედლები მოუტანეს გუნდს, ხოლო ზურა ბუცხრიკიძემ და რევაზ თევდორაძემ ბრინჯაოს. ძალიან რთული შეჯიბრი იყო, იმით მემზადები, რა თქმა უნდა, მსოფლიო ჩემპიონატის ახლა მესამე ადგილზე გავედი 80 კილოგრამ კატეგორიაში, მოვიმატე, რა თქმა უნდა, წონა. და ძალიან ძლიერები იყვნენ, ძალიან ძლიერები იყვნენ, რასაც ველოდებოდი უფრთოსადაც. და ახლა მსოფლიო ჩემპიონატზე უფრო გაუმჯობესება მინდა, პირველი ადგილის მედალი მინდა ჩამოვიტანო, გავახალო საათს. წარმატებული აღმოჩნდა ჩემპიონატი ქუთაისელი გიორგი ამბროლაძისათვის. მან 21 წლამდელებში მარცხენა მკლავში ოქროს მედალი მოიპოვა და მეორედ გახდა ევროპის ჩემპიონი. კიდევ ერთი ოქროს მედალი მოუტანა გუნდს 18 წლამდელებში მძიმე წონით კატეგორიაში გიგა ბერაძემ. ძალიან კარგი შეჯიბრი იყო, მე ავიღე ოქროს მედალი მარცხენა ხელში. მარჯვენაში ცოტა ცუდად ვიასპარეზე, მაგრამ დაწყებული მაქვს მომზადება მსოფლიოსათვის და მემზადები ორივე ხელში ვაპირებ, რომ გავხდე ჩემპიონი. ასევე მე თებერვალში მოვიგე საქართველოს ჩემპიონატი და რაღაცა 4 თვე მემზადებოდი ევროპის ჩემპიონატისათვის და ველოდებოდი, რომ ოქროს ავიღებდი და ავიღე კიდეც ოქრო. ფსიქოლოგია ყველაზე პირველი უნდა ქონდეს, ძლიერი ფსიქოლოგია და მე რა ჩემპიონობა და ავი, ყველაფერი კარგი მოდის შრომის ხარჯზე, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეს იყო ჩემთვის უკვე მეორე ევროპა, პირველი 21 წლების კატეგორიაში. და ალბათ, რა ვიცი, არ ველოდებოდი ამ შედეგსაც. ჩემთვის, რა ვიცი, იყო უბრალოდ ძალების მოსასინჯად ვიყავი ამ შეჯიბრზე გამოსული და ისე აღმოჩნდა, რომ შემა ძალებმა აღამეტა სხვის ძალებს და გავიმარჯვე კიდეც. რა ვიცი, გამოსული იყვნენ 16 თუ 17 ქვეყნიდან ჩემ წონაში. ფინალში დავამარცხე რუსი სპორტსმენი, რომელიც ძალიან ძლიერი სპორტსმენი იყო და ძალიან გახარებული დავრუნდი მშობლიურ ქვეყანაში. მიუხედავად მიღწეული წარმატებისა, ქუთაისელები გაჩერებას არ გეგმავენ. გუნდის მწვრთნელის ირაკლი გამთენაძის თქმით, უკვე დაწყებულია მსოფლიო ჩემპიონატისათვის მზადება, რომელიც ნოემბრის დასაწყისში რუმინეთში გაიმართება. ძალიან კარგი შედეგი გვაქვს, ყოფილი ვართ, ყოველ წელს ვაუმჯობესებთ. ეხლა რუმინეთში არის ნოემბრის დასაწყისში მსოფლიო ჩემპიონატი და დაწყებული გვაქვს უკვე ერთი თვე მზადება, გეზი აღებული გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ქუთაისში, კლავჭიდის დარბაზში, რომელიც 35 სკოლაში მდებარეობს, ამ ეტაპზე 60-მდე სპორტსმენი ვარჯიშობს. მათი მთავარი მიზანი ბრძოლა იმ მიზნისათვის, რასაც გამარჯვება ჰქვია. თამარ ქავთარაძე და გიორგი დოღონაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისათვის.